Dilam Shidovich, Chema Megobrebo, Taros Arxis Stumrebo, Taros Arxis Gamomtserebo, Chven Vimqopebit Taros Arxze, Meda Tkven. Da Chven Tkventvis Gaishleba Tslis Taro, Nu Tkvens Survilze, Tkvens Survilebze, Tkvens ასე ყოლას გვინდა რომ ვიყოთ ბედნიერები და რაც გინდათ რომ იყოს აი თუნდაც დღევანდელ დღეს დღევანდელი დღის გადასახედიდან რა გინდათ რომ მოწესრიგდეთ დღევანდელ დღეს რას ისურვებდით საინტერესოა ხო რასაც თქვენ ისურვებით ნახოთ ტარო როგორ ხედავს ამას აბა ნახოთ ერთი ვინც მიყურებს ახლა ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს Vinț mi urăbs, vinț aircia, ies am dat sa ta urăbit, es video, vnahotaba, tkveni survilis, asruleba. Trevandel dres, andrevandel dres, gada sa hedidane moma valši. Vnahot, tkveni survil, ce pirverik și regorcean, tkveni survil, vnahot. Rasas tkven inatrebdit, ai ehla amet apze vinc mi urebt tkven. Vinc mi urebt. Ehla amet apze mi urebt sami kategoriis adamiani. Adamian ta jgupi uprosorat. Pirveri. Romlebis pikroben materialur petilkhelbaze. Monetebis dedupali. Meore. Romlebis echvianoben da nervilloben partnyorze, mis tsasvlaze. Da, mesame piris chartulobaze, anu samputxetze, da, mesame kategoriis adamianebi iseni arian, zalian guluprqilo, zalian suptasulis adamianebi, romlebits advilat tqudebian, samqaros zalian uqardes suptasulis adamianebi, khels utsqobs, ekhmareba da gverchi udgas. Ai aseti sami kategoriis adamianta jgupi miqurebs ekhlan. Mogesalmebit. Vnahot ekhla ra khteba. Რა ხდება თქვენკენ? დღევანდელი დღე და ახლო დღეები. დღევანდელი დღე და ახლო დღეები, როგორ ჩანს. Ფიქრი ჩანს, ფიქრი პარტნიორზე, პარტნიორულ ურთიერთობაზე, სამკუთხედზე, ღალატზე, ეჭვიანობა, პარტნიორის გასვლა და სურვილი რომ ისე დაბრუნდეს. შვიდიანი ხმლები ამოვიდა. მეორე მნიშვნელობა თქვენი პიროვნული სიძლიერე ჩანს. რო თქვენ ყველაფერს დაძლევთ. Ogesmit, amasat dazlevt, amasat gadaitan tumcat znelia. Tumcat gizinel debat ratom, do ძალიან didi dozirebit ari tkvenshi, pativ moqvareoba. Pativ moqvare adamian, ძალიან uchirs aseti ramebis, gadatana, ghalatis, shuris ziebis, aseti ragatsebis, ძალიან uchirs gadatana, ratom intoro pativ moqvarea. Mashi aris, rogor tu me. Როგორ თუ მე მაკადრა, როგორ თუ მე გამიკეთა, როგორ თუ მე მიღალატა, როგორ თუ მე ზურგი შემაქცია და ასე შემდეგ. Თუ თქვენ ამას იგნორს გაუკეთებთ ამ ყველაფერს, არც დამარცხებული იქნებით და არც ნაღალატები. Მოგესმით? ვიზედაც მოქმედებს ეს ღალატი სხვის მხრიდან, ამას ქვია უკვე ეს უკვე ითვლება, რომ თქვენ გიღალატათ. Magram tu tkven amas araprat ar chagdebt. Mashin es arts ikneba ghalati. Kesvit naghalatevi ase vtkat. Agar iknebit motquebuli. Tu tkven amas gaatarebt a ese. Chanhat gazlierebuli da amavedros monetebis mephe dgas tkvens gverdit. Erti tskhriv moghalate mamakatsi, meore tskhriv monetebis mephe. Tkvens zurgs ukan vin aris es? Monetebis mephe, romelits gazlierebt tavis mkhridan. Ase vtkvat, aba vnakhot erti tkveni nabijebi uakhloves dgheebshi. Tkven mkholod fikrobt da mentalurat ugzamnit energieebs im konkretul pirovnebas vizedats khart naqeni. Esmit ekhla ra khteba. Razedats fikrobt Igit midit chveni energia. Vizedats vfikrobt,
Mazov cuvânt cu ceni energie. Tkveni picrevi dres midis impirovne biscen biscenat nu a sevcat nagalat evi hart ram gigalat at a sevcat. Kidev geune bi tut cuen amas araprat arciatulit art chaituleba galat at da art chaitulebi tuen rom vigatam gigalat at vigatam migadolat. Tut cuen amas daik idept da tut cuen amas gat arept. Iknebi tu pro tavis supal da agar gerkmevat a sevcat როგორ გითხრათ, აღარ გერქმევათ დამარცხებული ქალი. სიყვარულში დამარცხებული ქალი. Ხო გესმით? პირიქით, როცა დაინახავთ, რომ ვიღაცა გალატობთ, თქვენ უფრო უნდა გაიმართოთ წელში და უნდა გაიაროთ ისე, რომ იმას გქონდეს ეჭვი, რომ აი მღალატობსო თქვენზე, გესმით? Იმას გაუჩნდეს ეჭვი და აი იმას გაუჩნდეს ეჭვი თქვენზე, რომ თქვენ გალატობთ. Და იმანი ეჭვენოს და იმან ის დაიტანჯოს. Ასე რომ თქვენი ფიქრები, აი ჩემო კარგო, რომ თქვენ ფიქრობთ, ფიქრობთ, ფიქრობთ. Ეს არის ადამიანი, ქალბატონი, რომელიც მენტალურად განვითარებულია, სწავლა, კარიერა, წინსვლა და ასე შემდეგ. Პრიორიტეტი ამ ქალბატონის არის ეს, სწავლა, განვითარება, კარიერა და წინსვლა. Მაგრამ მოხდა ისე, რომ შეკვდათ ისეთი ადამიანი, რომელმაც ასე ვთქვათ, ნერვები დაგადღლიზათ. Da, ამიტომ განთავისუფლდით რა, არ ჯობია, რომ მიხედოთ თქვენ საქმეს. Ნახოთ თქვენი გზა. თქვენი გზა. Ნახეთ, აი დემონურად, მოკლედ დემონურად ხართ დამოკიდებული აი ამ გზნობაზე. Სულ ფიქრობთ ამაზე. Სულ ფიქრობთ. Ეს არის არ ვიცი, ან ინტიმური ურთიერთობის ის გაქვთ, რა ქვია, ლომკა? Ну, აი თქვენ თვითონ შეეკითხეთ აბა საკუთარ თავზე, რა რა სიყვარულს გრძნობთ თქვენ კონკრეტული პიროვნების მიმართ? Რა მონატრება ეს? Რა ქვია? Რა არის? Რა გენატრებათ მასში? პიროვნული? Ეს არ არის თქვენი ადამიანი, ვინც თქვენ ასე გექცევათ. Მე ეს ერთ-ერთი პოსტიც დავდი ამაზე. Ადამიანი, რომელიც ასე გექცევათ, ის არ არის თქვენი. Ამიტომ გაუშვით, შეეგუეთ იმას, რომ ეს არ არის თქვენი რა. Არ არის თქვენი. Და აი რო იტყვენა, ეს სტიგმასავით არის. Ჩამჯდარი თქვენში მასზე ფიქრები. Დემონი ამოვიდა. დემონური დამოკიდებულება ამ ურთიერთობაზე. ეს ურთიერთობა მოიაზრებოდა როგორც აი წინა ოჯახის შექმნის პერიოდი. Იყო საუბარი ამაზე, რომ ერთად ვიყოთ, დავოჯახდეთ, ბავშვები გვეყოლება, გოგო თუ მეყოლება, შენდაგი მსგავსება, ბიჭი თუ მეყოლება, შენდაგი მსგავსება და ასე შემდეგ. Ასეთი საუბარი შეიძლება და ყოფილიყო. Magra mohta qualaferi ise rom laparaki darcha laparagat da es pironeba gadaikhara sqisken ase xdeba marto tkens tavze ar mobxtara ekhla vnakhot tkveni momavali tkveni momavali vnakhot nu vizedats rezonirta ekhla es informatsia visats getsnot es informatsia matvits saubrob Matvits saubrob da modit ekhla mivmartav me Klimtis taros tkventvis da shevekitkhot tkveni momavali. Ai eseti taro mak uko me 13-ia chemtan aris da vabednierep adamianebs da mets khalisop. Ai ese gamoiqureba es taro. Da tkventvis kalbatonebo vekitkhebi ekhla tkveni momavlistvis tkveni momavlistvis tkvens momavals rogor khedavs klimtis taro nakhot tkvens momavals rogor khedas rotsa gantavisupdebit ai am fikrebisgan ratkma unda tkveni momavali jeris ise es fikrebi amovida nakhet fikrebi khutianis nagalatevi khalis mdgomareoba nakhet ნაღალატევი ქალის მდგომარეობა. Როგორ ხართ, აი ესე მოკუნტული და სევდა ფიქრები. Დადგება დრო, ძალიან მალე, რომ თქვენ ცხოვრებაში რაღაც ახალი ურთიერთობა გამოჩნდება, გზად იქნებით ახალი ურთიერთობისთვის, რომ შემოუშვათ
იროვნება საწინააღმდეგო კოსკესის წარმომადგენელი თქვენ ცხოვრებაში, მზად იქნებით ამ გრძნობებისთვის, აი გული გახსნილი გექნებათ გესმით, ანუ ეს რას ნიშნავს, რომ განთავისუფლდებით დემონისგან, ხო ხვდებით? მაგრამ ახლა იგივე ისტორია რომ არ დატრიალდეს, ამიტომ აუცილებლად ფრთხილად უნდა იყოთ, ხო? ეს თავისთავად. 21 არკანი, როცა ადამიანი თან გამარჯვებულიც არის საკუთარ თავზე, მაგრამ თან დახმარებასაც ითხოვს რაღაცა გარკვეულ წილად. დახმარებას. ეს სიტუაცია გაივლის შემოკარგება, როგორც კოშმარული სიზმარი, აი ისე გაგახსენდებათ. Და თქვენკენ ნახეთ მოდის ადამიანი, ეს არის პაჟი, თასების პაჟი. Მაგრამ აქაც გეტყოდით, რომ ეს არის პაჟების თასი. Შეიძლება ძალიან ცეცხლოვანი სიყვარული შემოგთავაზოთ, მაგრამ არ იქნება ხანგრძლივი. Არ იქნება სტაბილური, იმიტომ რომ პაჟია, შეომდგარი ბიჭია, გესმით? Იყო არა იყო რა გრძნობა, აი ესე ახასიათებს ამას. Ასე რომ თავგადასავალი გრძელდება და ისტორიას გამეორება უყვარს. Ამას მოყვება თასების მეფეც. თასების მეფეც, მე არ ვიცი, თქვენ იზიდავთ მამრობითი სქესის წარმომადგენლებს, ასაკის მიუხედავად პატარებს, დიდებს, აი ეს კი მომწონს. ეს ადამიანი არის ძალიან სიმპატიური, ძალიან მაცდური და ძალიან ცეცხლოვანი გრძნობების ადამიანი. თასების მეფეა, მაგრამ აქაც ეს არ არის სტაბილურობა, იმიტომ როგორი არის, უცბად აფეთქდება გრძნობა და მერე განელდება. გარდა ამისა, შეიძლება ეს ადამიანი ესეც და ეს პაჟიც, როცა თასებთან არის, აი ტაროში, როცა თასებთან არის საქმე, ხო? Შეიძლება ეს იყოს დამოკიდებული ალკოჰოლზე, მოსაწევზე, რაღაც ისეთი ნივთიერებაზე, რომელიც გონებაზე მოქმედებს, აბრუებს გონებას. ნასვამობაში, სიმთვრალეში ერთგეუნება, ციფხიზლეში უკვე სხვას. Და ვნახოთ თქვენ სათხართ ამ დროს, თქვენ რას ფიქრობთ, თქვენ? თქვენ რას ფიქრობთ ამ სიტუაციაში? Თქვენი კარიერა გადაგარჩენთ, თქვენი კარიერული მიზანდასახულობა თქვენ გადაგარჩენთ. კლიმც ძალიან ისეთი ნახატები აქვს, აი თითქმის როგორ იცით, აი ქალური ფსიქოლოგია. Ქალური ფსიქოლოგია დევს აი ამ არკანებში, ძალიან საინტერესოა. ეს არის ქალებისთვის ეს ტარო. Ნახეთ თქვენ ჩაღართ აქ როგორც მიზანდასახული, უკვე გაძლიერებული გესმით, აი ამ რაღაცა თავგადასავლებით, ამ ისტორიებით, უკვე ვერავინ ვეღარ გაგაკვიროთ, ვერავინ ვეღარ მოგატყუებთ და ასე შემდეგ. Და მთავარია თქვენთვის კარიერა, წინსვლა და ნაბიჯებს გავს ძალიან, ძალიან როგორ იცით, ძალიან მტკიცეს და ხელში ლუპა უჭირავს ამ ქალს, რომ ესე იგი ძა უკვე აღარავის აღარენდობა ესე ვიზუალით და მარტო მოსმენით. Შეიძლება ითქვას, რომ მედალს ორი მხარე აქვს, იმასაც შეხედავს და იმასაც, გესმით? აი რაღაც ძალიან ისე ჩაუღრმავდება უკვე ამის მერე პარტნიორის ხასიათს, რომ არ მოტყუდეს. Მოკლედ, ესე იგი, აქ ჩვენ ვისაუბრეთ ქალბატონებზე. რომლებიც უნდათ მოკლედ ბედნიერება, რომელთაც სყურიათ ბედნიერება, უშვებენ შეცდომებს, მაგრამ ეს ისეთი შეცდომა არ არის, რომ ჭაობში ჩაიძიროს. Ანუ რა მინდა თქვა, რომ აი ეს პიროვნება, რომელიც ნიჭიერია, ძალიან შარმიანია, ძალიან კარგი შეხედულების, იზიდავს მამრობითი სქესის წარმომადგენლებს, მაგრამ ამავე დროს თავისი საქმე არის პრიორიტეტული. შემოქმედებითობა, სამყაროს მიერ მას აქვს ბოძებული ნიჭი, რომელიც მას გადაარჩენს. Ანუ ამდენი შეცდომების ფონზე, ხო, ეს ადამიანი, ეს ქალბატონი, რა თქმა უნდა, გადარჩება, იმიტომ რომ ის წინაპლანზე პრიორიტეტი არის მისთვის კარიერა, მისთვის არის პრიორიტეტი ნიჭიერება და შემოქმედებითობა, რაც არ გუნა სამყარომ. სამყარო ამ ადამიანს მიუძღვება აი ამ გზაზე და ნუ თუ უნდათ იყვნენ ახლა ეს მამრობითი სქესის წარმომადგენლები, აწი უკვე ვერაფერს ვეღარ დააკლებენ ამ ქალბატონს, ვერაფერს ვეღარ მოატყუებენ. მოკლედ, ეს ქალბატონი არის ძლიერი და პირიქით აქეთ დაუჩოქონ მას ამა კაცებმა. აი ესე.
Când ძალიან კარგი და ძალიან ნიჭიერი, ძალიან სასურველი ქალბატონი ხართ, მინდა გითხრათ და მინდა გისურვოთ აი აქედან შორიდან ყველაფერი კარგი, სიკეთე, ბედნიერება და სულ ბედნიერ გზაზე გევლოთ. Ვისაც გეცნობათ აი ესეთი ტიპაჟი, ვიზედაც ვისაუბრე, ვიზედაც წამოვიდა ინფორმაცია კლიმტის ტაროსაგან. Აი ეს ხართ თქვენ. Ეს არის გაბედული ქალბატონი, რომელიც გაბედულად დგავს ნაბიჯებს, ნიჭიერი და დაგვირვებული, არაჩვეულებრივი. Დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მომყევით თავიდან ბოლომდე, ვინც იწერთ ტაროს არხს და ვისაც გამოწერილი გაქვთ, ყველას დიდი მადლობა. Რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეგეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. Ჩავნიშნოთ დრო და გავშალოთ თქვენთვის ტარო. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.